თქვენ უსმენთ სათემო რადიოს. ეს არის სივრცე, სადაც ვსაუბრობთ კულტურაზე, ხელოვნებაზე, სოციალურ და ჯანდაცვის გამოწვევებზე, ქალთა საკითხებზე, ეკონომიკასა და პოლიტიკაზე, ახალგაზრდულ ინიციატივებსა და სპორტზე. აქ ისმის დევნილთა ხმა და მათი ისტორიები. ჩვენ მსჯელობთ თქვენს ყოველდღიურობაზე, გიზიარებთ სიახლეებსა და პრობლემებს, ვეძებთ გზებს უკეთესი მომავლისთვის. სათემო რადიო, ხმა, რომელიც თქვენ გეკუთვნით. მოგესალმებით ძვირფასო რადიომსვენელებო. ეს არის ხონის სათემო რადიო, რომელიც კარგახანია ისმის ჩვენ ეთერში. მე განებივრებული ვარ ყოველთვის კარგი სტუმრებით, რა ვიცი, არაჩვეულებრივი ადამიანებით და დღეს ქალბატონი ლანი ნაკაშიძე, რომლის სახელი და გვარი არა მხოლოდ ხონში, ზოგადად პროფესიულ წრეებში არის საკმაოდ პოპულარული. ქალბატონი ლალი გახლავთ ფსიქოლოგი, ლექტორი სახელმწიფო უნივერსიტეტის, აგაგიწერის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ამასთანავე ჩვენის ხონის სათემო ცენტრის ფსიქოლოგი, რომელსაც ქალბატონ ლალის ჰყავს უამრავი მეგობარი, არ ვიცი როგორ ქვია ამ ადამიანებს. ხო, აღარ ქვია, ხო და მერიდები ასეთ შიშობ რომ რაიმე ესეთი სტერეოტიპული სიტყვა არ ვთქვა, რომელიც ძალაუნებურად ვაყენებთ ამ კლიშეებს და ეს კიდე წამგემროულება და გნებავთ ამ თემაზეც ვისაუბროთ გადაცემაში და თქვენ იმხელა საჩუქარი ხართ ჩვენი პროექტისთვის, ქალბატონო ლალი. მე ერთი სული მქონდა, როდის მოხვიდოდით გადაცემაში, იმიტომ რომ ეს გადაცემები დავიწყეთ ჩვენ აგვისტო იყო, სექტემბერი იყო, ოქტომბერიც სრულდება და სულ მინდოდა რომ მეთქი ეხლა და კარგია რომ გამოძებნეთ დრო და მოვზარდით ჩვენთან სტუდიაში, ვიცი რომ ეხაც მუშაობდით, კიდევ გელოდებიან და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ქალბატონი ლალი როცა ხონში არ ჩამოდის, მაშინ თვითონაც არ ჩემთვის ნამქამ ისე განვიცდი, რომ მათ რო უფრო ჭირდება, მაგრამ ქალბატონი ლალი ამბობს, რომ მეც მჭირდება ხონი იმხელა ენერგიას ვიღებ ამ ყველაფრიდან თქო და მოდი ამ ყველაფერზე ვისაუბრებ. პირველ რიგში ქალბატონო ლალი, სანამ ამ ხონის პროექტზე ვისაუბრებდეთ, თქვენი თავი გავაცნოთ ჩვენს მსმენელებს, მაყურებლებს, იმიტომ რომ ჩვენი რადიო არა მარტო ისმინება, ყურებადიც არის, ვიწერთ ამ ყველაფერს და ხო, სიახლეა და კი ბატონო და გადის ეს სხვადასხვა პლატფორმებზე, YouTube-ზე, Facebook-ზე და სხვადასხვა სოციალურ ქსელებზე და მაყურებელიც ყავს ჩვენ გადაცემებს. გაგვეცანით, მოგვიყევით თქვენი პატარა, ასე ვთქვათ, ავტობიოგრაფიის სახით და შემდეგ როგორ მოხვედით ამ პროფესიაში, ამაზეც ვისაუბროთ და თქვენ პროფესიაზე ზოგადად. თქვენ წარმოვიდგინეთ, ამ პროფესიაში მოსვლის მთავარი მიზეზი იყო ხონელი ადამიანი. დიახ, აკადემიკოსი ვიტალი კაკაბაძე, წარმოშობით ხონიდან, რომელიც იმ დროს წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ქალბატონმა ნარუნ კაკაუძე მოიწვია და მე ვიყავი ფილოსოფია ფსიქოლოგიის, უკაცრავად პედაგოგიკა ფსიქოლოგიის კათედრის წევრი. კათედრის წევრი რას ნიშნავს? ჯერ სტუდენტი არ იყავი? მუშაობდი, არა, მუშაობდი იქ როგორც ახლად დასრულებული მქონდა და რა დაასრულე? უნივერსიტეტი. ეს სპეციალობა იყო ისტორია პედაგოგიკა, მაგრამ მე მუშაობდი პედაგოგიკის ისტორიაში, ასე დავიწყე. მოხდა ისე, რომ ჩემი სტატია, საკვლევი სტატია უფრო იყო ფსიქოლოგიური ასპექტებით, დასკვნებით და როცა ბატონმა ვიტალიმ მოისმინა ეს ოთხშაბათობით იყო ისე თემატური სემინარი და ძალიან სასარგებლო ახალგაზრდა მეცნიერ მუშაკებისთვის, თქვა, რომ ეს არის წმინდა ფსიქოლოგიური დასკვნები, ფსიქოლოგიური შესწავლა, ჟან-ჟაკ რუსოს ეხებოდა, აღარ გავაგრძელებ და არ დავკონკრეტდები და შემდეგ ეს კათედრა გაიყო, ცალკე წავიდა ფსიქოლოგიის კათედრა და შემომთავაზა, რომ გადავსულიყავი მასთან კათედრაზე. იგი იყო ჩემი სამეცნიერო თემის ხელმძღვანელი, სწორედ ხონიდან წარმოშობით ბატონი ვიტალი კაკაბაძე და ჩემი სადისერტაციო თემა იყო, რა თქმა უნდა, ასპირანტურა დავამთავრე ფსიქოლოგიის მიმართულებით და სადისერტაციო თემა იყო დროის გაგების შესახებ, ანუ სუბიექტური და ობიექტური დრო, ანუ დროს როგორ განიცდის ადამიანი განცდაში, სუბიექტური დრო როგორია და ობიექტური დრო. მართლაც ურთულეს თემა, ექსპერიმენტები ჩავატარე მთელი 3 წლის განმავლობაში, საკმაოდ კარგ დასკვნებამდე მივედი. მაგრამ შემდგომ რატომღაც წავედი პრაქტიკაში და თქვენ წარმოიდგენთ, მე არ ვიცი ხა, ქალბატონ, უკვე ქალბატონ დანა ძაგნიძეს ახსოვს თუ არა, მაშინ გახდით ასპირანტი, როცა მამამისმა მოიყვანა მოჭადრაკე ნანაზია, მოიყვანა უნივერსიტეტში, იქნებ ვინმე იყოს მაშინ ახალგაზრდა გახლდით თანამშრომელი, რომელიც ტურნირის წინ გაესაუბრება ჩემს შვილს, რადგანაც ქონდა რაღაც გარკვეული ძალიან კარგი მამა ყავდა ყოველთვის ნანას წარმატებას ბევრად ვუკავშირებ მამამის, იმიტომ რომ მე მახსოვს მე როგორც პატარა მოჭადრაკეს ტელევიზიითაც ხშირად ვიღებდი, მაგრამ მამა უკეთებდა ყველაფერს და ეს როგორ გათვალა ჭკვიანურად, იმიტომ რომ ჩვენი ფსიქოლოგის დახმარება ახლა ვისწავლეთ. და მე გამიკვირდა მაშინ. მეც იმიტომ აღვნიშნე, იმიტომ რომ ფსიქოლოგის დახმარება აუცილებლად იყო, ამაზეც ვისაუბროთ აუცილებლად, რომ სირცხვილი, ესე იგი ფსიქოლოგის დახმარება თუ ჭირდება, ესე იგი ხო, ეგრევე იგივდებოდა, ესე ეს კარგად არ არის. და მე რაში მჭირდება ფსიქოლოგი? იყვირებდა ადამიანი თვითონ და დღეს უკვე დიახაც ყველაზე ნერვებ დამშვიდებულ ადამიანს ჭირდება ფსიქოლოგი. თვითონ ფსიქოლოგს სჭირდება ფსიქოლოგი, ამის ბევრი ისმის. და რა ქიმი დასნეულდეს რუსთაველს ნათქვამი და აი იქედან უკვე გადავწყვიტე, რომ აი ეს იყო ის საქმე, რომელიც ყველაზე მეტად მიზიდავდა, ანუ პრაქტიკაში ვიპოვე ჩემი თავი. და თქვენ წარმოიდგინეთ ჩემო ძვირფასო, რომ ამ ყველაფრის სათავე მაინც ოჯახშია. დედაჩემი იყო ექთანი პროფესიით და სამსახურიდან მოსული დაღლილი როცა სახლში იყო ხოლმე, ჩვენ სახლებში ხო ერთი ოთახი თმებოდა მაშინ. ხო კი ბატონო. ხო, ამიტომ იქ ვიყავი ხოლმე, სადაც რა დიახ, სადაც დედა ჩვენთან მოსულ მეზობლის ქალებთან იმყოფებოდა. მეც იქვე მეცადინეობდი, მაგრამ დაღლილი ქალბატონი ისმენდა დიდი თმენით ყველას ოჯახის გასაჭირს და მე მიკვირდა, რომ როგორ შეძლო ამ ადამიანმა, რომ ასე დაღლილვა, შემდეგ გადაწყვიტა, რომ მეზობლებისთვის მოესმინა და ამას აკეთებდა არა გულგრილად და სადილს აკეთებდა. არა, ფსიქოლოგია პირველ რიგში არის მოსმენა. ამაგარი რამე. პირველი არის მოსმენის უნარი, მეორე აქ არის თანაგანცდა. აუცილებლად. ბუნებრივია იმ მდგომარეობაში ვერ ვიქნებით, როგორ ამ მდგომარეობაშიც, ვთქვათ, თვითონ რესპონდენტია. ემპათია უნდა ცადო ადამიანმა. ემპათია, თანაგანცდასთან ერთად მოდის ემპათიის უნარი. ფსიქოლოგს და მე როცა ტრენინგებს გავდიოდი ხოლმე ეტაპობრივად, მაშინ იყო ესეთი რამ, რომ ყოველთვის გვატრენინგებდნენ ცნობილი თბილისში ცნობილი პროფესორები და ტრენერები, რომ არასოდეს არ უნდა გავასწროთ ჩვენ რესპონდენტს, არასოდეს არ რჩევები არ უნდა გავცეთ, ანუ რეცეპტული რჩევები არ უნდა მივცეთ, არამედ მასში ვეძიოთ რესურსი, რისი დახმარებითაც შეძლებს ამ პრობლემის მოგვარებას. მაგრამ ზოგჯერ ბატონ დავით არის ხოლმე შემთხვევები, რომ მოსულა ჩემთან, ვთქვათ, აქ ამ ხონის სათემო განათლების ცენტრში და ამას გარდა კიდე სხვა სამსახურებიც ამაქვს, მოსულა და უთქვამს, რომ პრობლემები მაქვს. ამ დროს სრულებითაც არ არის, ეს არ იგივდება დიდ პრობლემას და არამედ არის ის მას გონია, რომ თავზე სამყარო ენგრევა. კი ბატონო, აი ზუსტად ეგ არის სმენით, თმენით და ამ თემის ბოლომდე მიყვანით, შემდეგ თვითონვე პოულობს იქედან. ზოგჯერ ვამბობ, რომ ფსიქოლოგებს ჯადოსნური ჯოხი არა გვაქვს ჩვენ, რომ უცებ შევცვალოთ ადამიანები, მაგრამ აქ მინდა ერთი რამ აუცილებლად ჩავრთო. ზოგადად ადამიანი არ იცვლება. ზრდასრულზე ვამბობ, როცა ამბობენ მოლოდინი რომ აქვთ, რომ ანუ რას გულისხმობ? უკეთესი გახდეს? დიახ. მე გარდა წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ლექტორი ვარ, თანაც ვარ გამომრჩა, რადგან ასე გულითადად გავყევით ამ თემატიკას. იქ არის სტუდენტთა მხარდაჭერისა და განვითარების ცენტრი, სადაც არის ფსიქოლოგის მომსახურეობის სერვისი და იქ მუშაობ და ვემსახურები სტუდენტებს. უნივერსიტეტში. რა თქმა უნდა, სამსახურია ასეთი, უფასოდ. ხდება. ის სტუდენტებმა იციან, რა თქმა უნდა, იციან და ამ ეტაპზე მე მუშაობ 57 სტუდენტთან. აი, რას ლაპარაკობთ? დიახ, იქაც წარმატებულად მუშაობს ეს სერვისი. მთავარი არის პირველი რომ ნდობა მოიპოვო რესპონდენტთან, არც ისე იოლია, ვთქვათ, იმედგაცრუებული, ფრუსტრირებული ადამიანი, როცა მოდის, მისი ნდობა მოიპოვო. არის ამის 1000გვარი ხრიკები, რაც უკვე წლებია, პრაქტიკა ძალიან ბევრ რამეს გვაძლევს ფსიქოლოგებისთვის ძალიან. ალბათ ახალგაზრდა ცოტა გაზვიადებულად ეჩვენება ეს პრობლემა. ხო, აი ზუსტად მან სწორი ბრძანდებით, რომ გონია რომ პრობლემები აქვს, და ამბობენ რომ მაქვს დეპრესია, დეპრესიული მდგომარეობა. რეალურად ზოგჯერ ეს არის თუ ემოციურ პროცესებს გავყვებით, პირველი შესაძლებელია იყოს შფოთვითი მდგომარეობა, რადგან შფოთვა მაშინ გამოვლინდება, როდესაც არის გაურკვეველი მოლოდინები. აი ხა მაგალითად თქვენთან სასაუბროთ ხო არ არის უცხო ვისაუბრო ფსიქოლოგიურ თემატიკაზე, მაგრამ რაღაც გარკვეული შფოთვა ხომ იყო, არ ვიცოდი რაც შემეკითხებოდით, როგორ წავა დინამიკაში ჩვენი საუბარი. ყველას გვაქვს ეს შფოთვა, ეს გვაქვს ყველას და რატომ? შვიდ ხალხსაც კი. რატომ? 7 შეიძლება იყოს ადამიანი გამომხატველობით, მაგრამ შინაგანად არ იყოს. შინაგანად მასში შიგა რევოლუციები მიმდინარეობს. უბრალოდ მას პირიქით ვიღაცა გონია რომ გაქანებული და როზი აქვს, რო ისე ლაპარაკობდეს და შეიძლება სულაც არ გქონდეს. კი ბატონო, კი. ძალიან ანუ ადამიანი ზოგჯერ ორკესტრირებას უკეთებს ისეთ რამეს არა უმეტეს შემთხვევაში, რაც მისი პიროვნული კრახისკენ მიმავალი გზა და აი ამაზე მუშაობს სწორედ ფსიქოლოგი, რომ ისე ეს ფიქრები და არაერთხელ მოგვისმენია და ცნობილი ფსიქოლოგებიც ამას საუბრობენ, რომ ის ესე რომ ვთქვათ, ფიქრები, რომელიც ჩვენს მდგომარეობას აუარესებს, კი არა აუმჯობესებს, აი ამისაგან როგორ უნდა დავიხსნათ თავი და ორკესტრირება არ გავაკეთოთ უარყოფით, ხო არის ხოლმე 1000 რამ იწერება, 1000 რამ. ქაბდანა ძალიან რთული პროფესიაა. იმდენად, რამდენადაც შეიძლება აი ყანაში იმუშაო თოხს და არ დაიღალო. კი ბატონო. მაგრამ იჯდე 1 საათი და უსმინო ვინმეს. ალბათ თქვენთანაც ძალიან მზად ახართ, ხო, როგორც ფსიქოლოგი. ამაზე, იმიტომ რომ მე გაცილებით მეტად მღლის ვინმე ადამიანმა შეიძლება 10 წუთი რაღაცა მელაპარაკოს, პირისპირ მით უმეტეს მარტო რჩებით, ხო, ელაპარაკებით და მირჩევნია ფიზიკურად რაღაცა ავიტანო მეხუთე სართულზე ბეჭებით. აი ნახეთ რა რთულს ვამბობთ რატომ? იმიტომ რომ რთული ადამიანია, რთული ზოგადად. მე ყველა სხვადასხვანაირია, თქვენ ერთ ადამიანზე არ მუშაობთ. ინდივიდუალურია. თქვენ ახლა ვინმეს ხო ოჯახის წევრს ხო არ ამუღამებთ ერთს რო შეეგუო. თქვენ უნდა დაამუღამოთ ყველა იმ ერთ საათში, იმ ერთი საათით. კი. ეს ძალიან რთულია. ამიტომ შესწავლის ზუსტად პრაქტიკა იძლევა ამას, რომ შესწავლის პროცესია პირველი. ხო, ბოდიში არ ამგონია, რომ ერთთან რაღაცა რომ მუშაობს, მეორესთან არ მუშაობს. არა, რა თქმა უნდა. ეს არ არის წესები, რომ ფსიქოლოგი რა ხან ვარ, ახლა ასე უნდა უქნა ამას, არა. ნახეთ, ბატონ დავით, ერთ და იგივე გამაღიზიანებელი, ვთქვათ, გამაღიზიანებელია ჩვენთვის სამყარო ზოგადად, იმიტომ რომ ის ველი რაც იქედან მოდის, ითხოვს ჩვენგან პასუხს. ფილოსოფიურია, მაგრამ რეალურად ასეა. ეს პასუხი. კითხვებს ვსვამ და პასუხები არა გვაქვს. კი ბატონო, ეს პასუხი კი არის სწორედ ის ემოციური პროცესები, რაც რითაც მე უნდა უპასუხო მას. და ნახეთ, ზოგჯერ ერთი და იგივე გამაღიზიანებელზე, ერთი და იგივე ინდივიდს აბსოლუტურად განსხვავებული რეაქციები აქვს. ნახეთ, მე ვისაუბრე, რომ არ იცვლება ადამიანი ამასთან დაკავშირებით. ხო, რა საინტერესოა. ნახეთ, საუბრობ რატომ? აი, ზუსტად მე იცით, აქ როცა ბენეფიციარები მოდიან, მართლა არ მინდა ეს, უკვე მეგობრები ვართ ჩვენ და მთავარი რაც ჩემთვის გასათვალისწინებელია და მათაც უკარნახობ, არის ის, რომ ზუსტად ამ ასაკში უნდა მოხდეს იმ დარღვეული ქცევების, ის მავნე ვერბალური ლექსიკური მარაგის, ჩვენ თამაშით ვაკეთებთ ხოლმე ამას და ეხლა რომ ბიჭუნა იყოს, სწორედ მას უთხარი, რომ აი როცა იყენებდი ხოლმე რაღაც უცენზურო სიტყვებს, ახლა როგორ ავართ მეთქი და ჩვენ გვაქვს რაღაც ერთი ტესტი და აი რაც ეს გავაკეთე, სულ ვცდილობ, რომ აი მახსენდება ჩვენ რო ერთად ეს გავაკეთეთ და თავი შევიკავო. როცა ეს ხდება, პირველი გენეტიკური კოდია, ბუნებრივია, როდესაც ადამიანი მოდის აი ამ გენეტიკური კოდით ძალადობრივი უპასუხისმგებლო დამოკიდებულება ურთიერთობებში, ან და ვთქვათ მიდრეკილია. ანუ ოჯახი არის სათავე ამ ყველაფერს. პირველი არის ოჯახი. ეხა მე და ქალბატონი ელისო საუბრობდით, ნუ ვერ წინააღმდეგობებს ვხედავ და რა უნდა ვქნათ. პირველი ეს არის ოჯახი. და მშობლები გარბიან ხოლმე. კი. ძალიან რთული ამბავია. ამიტომ ნახეთ მე როგორ მეთოდს მივმართე უკვე წლებია, როცა არასრულწლოვანთან ვსაუბრობ, მაქვს კონსულტაცია, ხშირად არის ხოლმე მშობელს მოყავს არასრულწლოვანი და თვითონ მიდის. აი ახლა არა, ჩემთან ერთად არის მშობელი. თქვენ იმას უნდა უტარებდეთ ყველაზე. დიახ, ზოგჯერ მშობელთან მაქვს ეს კონსულტაციები და შემდეგ, ჩემს შემდეგ როცა მიდის არასრულწლოვანი, სახლშიც იგივე უნდა გრძელდებოდეს, რაც ხდება ჩემთან. და ეს მინდა, რომ ვთქვა, აი ოჯახის ფენომენი და უჯრედი, ამას რატო გავამახვილე ყურადღება, რადგან ძალიან არასასიამოვნო თემებთან მიწევს ხოლმე შეხება. ეს არის სასამართლო პროცესებზე ვარ. ექსპერტი ფსიქოლოგი კონფლიქტურ ოჯახებში გაყრის შემდგომ ვთქვათ, შვილების საცხოვრებელი ადგილი სად განისაზღვროს და წარმოიდგინეთ, რამდენად მტკივნეულია ჩემთვისაც და როცა განვიხილავ ამ თემებს. ის გასაჯაროებული აზრი, რომ ბავშვმა დედასთან უნდა იცხოვროს, ეს უკვე არის ხოლმე არა მართლებს და არის ხოლმე რომ მამასთან დასკვნას როცა ვწერ, ვამჯობინებ ზოგჯერ რომ მამასთან იცხოვროს. აღმოუწურავი თემა საინტერესოა და ეხლა რომ მეუბნებით, ფაქტიურად დაღლა აქ არ მეპატიება, ცოტა კატეგორიულია და ყოველთვისა ვარ მე წინააღმდეგი კატეგორიულად გამოთქმევებული აზრების. კატეგორიულობა არ ამართლებს არც ერთ ურთიერთობაში, გარდა კანონთან დამოკიდებულებისა. დაღლა არ მოდის თუ გრძნობ, რომ კარგ საქმეს აკეთებ. კი ბატონო, იმიტომ რომ ამით იღებ ენერგიას უკვე შედეგით. ფაქტი. ხო, როგორც პედაგოგი, კარგი მოსწავლით, მსახიობი დაშით, ხო, რაღაცა მაყურებლით, ჟურნალისტი. ესა ქალბატონი, მინდა მაინც იმ თემას დაუბრუნდეთ. ადამიანები არ იცვლებიან. არ ვიცი ეს გამიხარდეს თუ არა, იმიტომ რომ ხანდახან ხო გვინდა შევცვალოთ. ანუ უკეთესობისკენ. ვერ შეიცვლებით. იცით რატო? ნუ ის აღზრდა მოდის. რეაქციები გრჩებათ იგივე. ადამიანი არის რეაქცია კონკრეტულ კრიტიკულ სიტუაციაში. ეტიკეტურად მაინც ისეთი ხდები. დიახ, ეტიკეტურად შეიძლება ეს არ დარღვიოთ. ეთიკის ვიცით რომ კი ბატონო, მიხვდე რა არის კარგი ტონი, რა არის ცუდი ტონი. რა თქმა უნდა, მაგრამ კრიზისულ ქცევა არა, ეს არის ვერბალური და ქცევაშიც გამოხატული რეაქცია არ იცვლება. ამიტომ უნდა წამოვიდეს ისეთნაირად. არა გეთანხმებით. ძალიან საინტერესო, გამეცინა დედა ჩემი გამახსენდა, რაც არ უნდა კარგად იქცეოდეს, მაინც წაარტყავს, იტყვიან ის იმას, ხო მე ვერ გადავაჩვიე, რომ კიბილთან მელაპარაკობ იმ წუთში, შეიძლება მეთანხმებოდე. არ ელოდება დათანხმებას, რომ მეუბნები რომ ამას ასე გადავპირდაპირ კიბის, ხო შეიძლება ვკითხე, იქნება ვაბრუნებ, გიჯერებ, პირდაპირ კიბილზე გადადის. ეხა დედაზე რომ ხო და არ იცვლება, ხო ამდენი წლები გავიდა. აი დედა ჩემიც არ იცვლებოდა, მე დაუბრუნდები ერთი წამით სულ, რომ აი ვეკითხებოდი ხოლმე, როგორ შეგიძლია ასე დაღლილს, რომ ამ ადამიანების გასაჭირს კიდე უსმინო თქო. მეუბნებოდა, რომ იმიტომ რომ ეს ადამიანები ჩემთვის არაა სულ ერთი და ზუსტად ასე მოვდივარ მე, ჩემთვის სულ ერთი არაა არც დათოლი კლიკაძე, რომელიც ძალიან მიყვარს. დიდი მადლობა ქალბატონო. ჩემგანაც მიიღეთ რესპონდენტი, რომელიც ჩემთან მოდის, არც ქუჩაში მოსიარულე ადამიანი, არც მძღოლი, ანუ თქვენ სულ ასეთი იყავით. ანუ თქვენ არც თქვენ შეცვლილი ხართ. არა. იმიტომ რომ რეაქცია ჩემი არის ასეთი. იქნება სულ. ეხლა როგორაც არ უნდა მიმდინარეობდეს ჩვენი ესე რომ ვთქვათ რომ დავიცვა ეს პროტოკოლი თუ როგორც ქვია, აი ვთქვათ იქ მეძახდეს, აუცილებლად გავარდები და მასთან მივალ საშველად. გასაგებია. ამ ბრაზის მართვა ხო შეიძლება? როგორ არა. აი თუ გაინტერესებთ გეტყვით. კი, ძალიან მაინტერესებს უბრალოდ. მაგრამ ძალიან კი, ჯერ გვაქვს დრო, მაგრამ ისე გული მწყდება, რომ თქვენი გადაცემა ალბათ უფრო დიდი უნდა იყოს თქვენზე გადაცემა. და საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. თუ არა, ჩვენ ეთერს გარეშეც მილიონჯერ ვისაუბრებთ და გვისაუბრია. ბრაზის მართვა როგორ არ შეიძლება. კარნეგის დროს სულ არ იყო ის კვლევები, რაც შემდეგ ჩატარდა და გვთავაზობდა ის, ამბობენ რომ მოძველებულია კარნეგი, ხო რა თქმა უნდა, ხა სახეცვლილებას განიცდის, იმიტომ რომ ფსიქოლოგიური სახელმძღვანელოებიც თუ ლენინი და სტალინი არ იყო წამძღვარებული, ბუნებრივია არ იბეჭდებოდა. სტამბებში არ შეჰქონდათ, მაგრამ იქ ძალიან დიდი სიღრმე იყო. ნახეთ, კარნეგი ამბობდა, მოდი დავითვალოთ ხუთჯერ. და ეხლა რა სად მოთავსდა ეგ ყველაფერი? კომპიუტერული კვლევა გაგვიაროს ბრაზმა? კი. ხუთი ცოტა არა. სანამ დავიწყებდებ. ხუთი ცოტა არა. და გააჩნია თუ სწორად ვიწვი. სწორად ესე ვიყოლებით არა. ნახეთ როგორ არის ლაბორატორიული კვლევა ჩატარდა, რომ ადამიანი მოათავსეს ექსპერიმენტი, მოათავსეს ოთახში, მაშინ გამოიწვიეს ბრაზი. მან არ იცოდა ბუნებრივია რატომ იყო, ანუ ბუნებრივი დაკვირვების საგანი იყო, უხეშად რომ ვთქვათ. ბუნებრივი ექსპერიმენტი ჩატარდა. გამოიწვიეს ბრაზი, შრეობრივი შესწავლა კომპიუტერულად მოხდა მისი ბრაზის დროს რა ემართება ტვინს. ამ დროს, ბრაზის დროს, ბატონო დავით, ტვინი გამოყოფს შხამს და იმ პატარა შრეში, ქერქში თავსდება. მართლა ქიმიური ხო, მაგრამ ადამიანები ვართ, ყველას გვაქვს ძალით ხო არ შვებით. და ბრაზდები, თქვენ რა გონიათ, მე არ ბრაზდები. ხო, მაგრამ მე ეგრევე ვნანო. ნახეთ, აი გითხრათ ეხლა რაში მდგომარეობს ის ახსნა და კარნეგის რატო მოიხსენია. ნახეთ, როცა ეს შრეში თავსდება ეს შხამი და ქერქს რას უძლებს ჩვენი თავი, ხო? ქერქთან თავსდება, თუ მე ვიწყებ ვერბალურად, ან ქცევითი გამოხატულების, თუ რაღაცა დავლეწევ, თქვიშე და რაღაცა ესეთი გავიდა ჩემგან ვარტყმავილები აგრესიული, ეს შხამი უბრუნდება ტვინს და უფრო მძაფრდება აგრესია. მაგრამ თუ მე ვჩერდები 6 წამი, ნახეთ არა 5 წუთი, არამედ 6 წამი. საათზე კი არ დავიხედავთ, ბუნებრივია. ხო, ნუ გადაიანგა. ხო, ეს შხამი ორთქლდება, ანუ არ უბრუნდება ტვინს. ეს ჩემი კვლევა არ არის. ეგ არის თავარი იმ წამებში არ წამოგაძა. აი, წამებში იქვე თუ ვიწყებ, იქვე ვიწყებ, რო ბრაზდე. იქვე ვიწყებ. ეხლა გუშინ დღეს დილას მეც ბრაზდები, ვინმე გაკრიტიკებ თქვენ. არა, მაგაზე აღარ ბრაზდები. უი, მაგან გამიარა. ხო და ისა დღეს დილით მოფრინავდი ეხლა ისა პირდაპირ ხოში ჩამოვიდ ყველა შორის. ხო, აეროპორტიდან. ხო და ისა და იქ ერთი რუსულენოვანმა, შეიძლება ეს რუსეთის ბრაზიც იყო. რუსულენოვანმა მითხრა, რომ ხშირად მიმითითებენ ხოლმე, რომ ჩუმად აქ გვეძინება, გვაცალე, რაღაცა მეგობარს ველაპარაკებო და მომიბრუნდა ვიღაც ხმა გაქვთ ყურაცალები. ხო და ისაო ძილიო მაცალეო, მითხრა ცოტა ისე უხეშად და იმ წუთშივე დავესხი თავზე. ხო, არ ვიცი ეს მე ვფიქრობდი ეს აგრესია იყო რუსული ენა რო გავიგონი ამისაწინააღმდეგო რომ რა ვიცი შემაძულა თავი ამ პუტინმა. ხო, არ ვიცი რა იყო დავესხი ეგრე, მაგრამ მალევე ვინანე იმ წუთში. დედა როგორი სირცხვილია თქო, მე ვცდილობდი რომ ჩამოვდიოდით საპასპორტო კონტროლი ერთად არ მოხვდეთ თქო. როგორი იმიტომ რომ იმა რო არ მიპასუხა აგრესიით, ამათ მართლა დამცა. ხო, იმას რა უარესი რო ეთქვა, ამოვისუნთქავდი. ხო და არაფერი რო არ მითხრა, ისე განვიცადე, ისე რომ ასე ვიყურებოდი, რომ ის რო წავიდა და მერე წავსულიყავი, ცხვენოდა. ხო და ბრაზიც ნანობ, ეხლა მე ერთ-ერთ ტურზე პარიზში ვართ და ერთი ქალბატონი ამბობს, რომ მოთხარი ძველებური მეტროპოლიტენი და ვაიმე თქვენო მოსკოვის მეტრო უნდა ნახოთ, ესო რა არისო და მოსკოვის მეტრო და დავესხი ქალთა ისე მცხენო იქვე მოუხადე ბოდიში რა თქმა უნდა და იმიტომ რომ ლაპარაკობთ ამამათ მერე სულ ასე ხელკავით დაღალულ დამყავდა ბოდიში ვხდით 5 დღე ხო რომ კონკრეტულად მივუძღვენი ჩემი გიდობა იმ ქალს ხო მე ვუთხარი მოსკოვის მეტრო მე ვუთხარი და ჩვენ მოსკოვის დღეს აქ არავინ არა ვართ ხო თუ გენატრებათ მოსკოვი პარიზში მოდიხარ როგორ ქალბატონს ღირსეულ ქალბატონს დავესხი თავს ისე ვინე იმ წუღი იმ წუღი ნერვიული გადავეხვიე მოლმოდი შემოთხარ თქვენ არაფერ შუაში არ ხართ მე უბრალოდ მძულს მაშინ ახლა უკრაინა იმის ახალი ამბებია დაწყებული რუსეთის ომის და ამ აგრესია გადმოვიდა ჩემი ქვეყნზე მაპატიეთ მე მაპატიეთ მე ვუთხარი კაი არა უშავსო მოთხარი ზან უღირსად მოვიქეცი ხალხ გამოვაცხადე ხალხთან ერთად და მთელი 5 დღე მე ბოდიშით კი არ გამოვასწორე აი ხან რაღაცა ნაყინი მივაწოდე ხან ყავას ხან ხელკავით ხო და სულ ჯერ თუ მას უხსნიდი საქართველოს ხო ქალბატონი ხო ხედავთ აი და განახებთ ამაზე ვლაპარაკობ და მიუძღვენი მთელი ტური და მივხვდი რომ ძალიან ცუდად მოვიქეც, მაგრამ რა ჯანდაბა ვქნა ამ დროს. ნახე, ხო, აი ზუსტად ეგ გაგახსენდეთ ხოლმე, როცა თუ გაგახსენდეთ, ბუნებრივია, მაგრამ ნახე თქვენ ხო აღიარება გააკეთეთ. კი, ეგრევე გავაკეთე. მე პიროვნული მახასიათებელია, ზოგიერთი ამბობს, რომ რადგან მე ასე ვფიქრობ, ეს ასია და სხვაგვარად არ შეიძლება და ზუსტად აქ მოდის ერთი თემა კიდე. თვითცნობიერების საკითხი ჩვენ, აი თუნდაც ჩემთან მოსულ რესპონდენტებთან, ბენეფიციარებთან ამაზე მაქვს საუბარი. ყველაფერი ვიცით სხვაზე და არაფერი ვიცით საკუთარ თავზე. და სწორედ ეს არის თვითცნობიერების. იმიტომ რომ ვერ ვუსმენთ ჩვენ თავს. ხო, აი ვერ ვუსმენთ. იმიტომ რომ სულ გონია რომ კარგად ვიქცევით ალბათ, ხო. რა თქმა უნდა ბუდისტი არა ვარ, მაგრამ აი ძალიან საინტერესოა ბუდის ისინი, ახლა მე შრი-ლანკაში და იმაში ტურები მაქვს. ისეთი საინტერესო რაღაცეებია, ლამის ბუდა გავხდი კი ნაღამ ხო ხუმრობდი, ერთი ტური კიდე თქვა, იმიტომ რომ საოცარი მოძღვრებებია, სიკეთეზე ისეთი მოძღვრებია, არ დაგვესიზმრება. ნახეთ, იქ არის ლაოძის ნათქვამი ასეთი ბრძენი დუმს და უმეც არის ქადაგებს. ან და ვთქვათ ქალსა და მამაკაც შორის დამოკიდებულებაზეა, ვთქვათ ძალიან საინტერესო რამე, რომ მამაკაცი ძლიერებით იმორჩილებს მდედრს, მდედრი მორჩილებითვე იმორჩილებს მამრს და ასე შემდეგ. ქალბატონ ლალი, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ისეთი საინტერესო ხართ, ეს პროექტი მინდა რომ გაგრძელდეს, რადიო პროექტი, რომ ჩვენ ხელახლა დაუძახოთ ასეთ კაი ხალხს, როგორც თქვენ ახართ. მე მინდა რადიო მსმენელებს შევახსენო, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ქალბატონი ლალი ნაკაშიძე, რომელიც გახლავთ ცნობილი ფსიქოლოგი, პედაგოგი, ლექტორი, ჩვენი სათემო ცენტრის და ხონელების და ამ თემში, რა ვიცი, გადამრჩენელი ბევრი ადამიანის და ველოდებიან მის ჩამოსვლას რაიონში და რა ვიცი, ბევრ სიკეთეს აკეთებთ. უღრმესი მადლობა ეს დრო რომ დამითმეთ და წავართვი ეს დრო სამწუხაროდ სხვა ადამიანებს და თქვენ ახლა დაუბრუნდებით თქვენ საქმიანობას. ამ პროექტს დიდი მადლობა რომ ბენეფიციარებისთვის გამართლებული შემოთავაზებაა. კი ბატონო, დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ.